კობახიძე რო გვეუბნება 40% ბინა ქართველებზე გაიყიდებაო. მე ეხლა მებადება კითხვა. მე მაგალითად ვაპირებ საქართველოში ბინის ყიდვას. ბატონო ირაკლი, შეგიძლიათ ამიხსნათ, რატომ უნდა ვიყიდო მე ბინა იქ, სადაც გარშემო მხოლოდ არაბები მეყოლება? აი რა მიზეზით უნდა ვიყიდო ეს ბინა? სულელი ვარ თუ რა? ჩემს ახლობელს არაბი ჰყავს მეზობლად. მხოლოდ ერთადერთი არაბია და გარშემო მთელი კორპუსი არიან გერმანელები. მოკლედ აკლებული ყავს მთელი სამეზობლო. მთელი დღე მუსიკა, მანქანების გრიალი და მთელი დღე სტუმრიანობა და ხმამაღალი ყვირილი, კივილი და რავი რაღა გამოდის იმ ბინიდან. აგვიხსენეთ, აი რა მიზეზით შეიძლება რომ ქართველმა იყიდოს არაბებთან ბინა? ეს ხომ გამორიცხულია, არც ერთი ნორმალური ქართველი არ იყიდის ეგეთ გარემოში ბინას.